მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ ტრადიციული ტრენინგი გვაქვს, პარასკევია. და წინა პარასკევიდან გამომდინარე, ჩვენ ძალიან დეტალურად გავიარეთ ჩვენი საქმიანობის ისეთი ელემენტარული დეტალები, რომელიც არის აუცილებელი, რომ მუშაობისთვის გამოვიყენოთ. და შეგვიძლია ასევე, რომ ამ დეტალებზე უფრო სიღრმისეულად შემდეგ ტრენინგზე ვისაუბრებით. თუმცა ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენ ეს ტრენინგები გავიაროთ Zoom-ში, ინტერაქტიული ჩავატაროთ და თითოეულმა ისწავლოს, როგორ შეიძლება ტელეფონზე დარეკვა, დაპატიჟება, რა შეიძლება რომ უთხრათ ახლობელს, უცხოს, რეკომენდირებულ პიროვნებას, ან მაგალითად როგორ შეიძლება რომ უთხრათ, როგორ გააკეთოს პრომოუშენი და ასე შემდეგ. მოკლედ, თემები არის თითქოს ძალიან ბევრი, მაგრამ ეს ისეთი ელემენტარული ამა ჩვენ ისედაც ვაკეთებთ, უბრალოდ ეს მიმართულებები უნდა შევცვალოთ, ცხოვრებაში დაბადებაც ვიცით, ვინმე წარდგინებაც ვიცით, ყველაფერი, მაგრამ არის რაღაცა დეტალები, რომლის ხაზგასმით და სწორად გადაცემით ინფორმაციის უფრო ბევრად ნაყოფიერია შედეგი, ვიდრე ზოგადად გავაკეთოთ ჩვეულებრივად, როგორც ვიცით. აი ამ დეტალებზე იყო საუბარი. დღეს ახლა ჩვეულებრივად დავიწყოთ ის თემები, თუ რა უნდა აკეთოს ადამიანმა, რომელიც გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ ჩვენს პროექტში გააკეთოს ინვესტიცია Skyward Community-ს მეშვეობით, შეიძინოს Skyway ჯგუფის ანატოლი უნიცკის უნიკალური ინოვაციური პროექტის, ასე ვთქვათ, სააქციო პაკეტები, რომელიც პატარა დროის განმავლობაში, მე უკვე პატარა დროს ვამბობ, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი დიდი დრო, რომ ძალიან შორეული მომავალი იყოს, ამიტომ მოკლე დროის განმავლობაში სერიოზული მოგება ნახოთ და მივიღოთ, ხო? და ამისათვის ვინც დაინახა, ამისაც ქონდა ამის ხედვა, ვინც დაინახა მომავალი ამ ტრანსპორტის და დაინახა ის, რომ რა ინერგება სატრანსპორტო ინდუსტრიაში დღეს, ხო? აი ეს მნიშვნელოვანი გახდა მისთვის და ასეთი ადამიანებისთვის ეს კომპანია Skyward Community იძლევა ძალიან ბევრ შესაძლებლობებს, ძალიან საინტერესო ანაზღაურების გეგმას, უამრავ მოტივაციას და ეხლაც არის სიახლე კომპანიაში, რომ ჩვენი კომპანიის მართველობითი საბჭო აკეთებს ყოველთვის ისეთ ქმნის ისეთ ბიზნეს გარემოს, რომ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ინვესტორებს, ჩვენს პარტნიორებს თუ კლიენტებს გაუჩნდეთ ინტერესი, რომ ხშირად შემოვიდნენ ჩვენ პლატფორმაზე, ხშირად დაათვალიერონ და როცა შემოდიან, ნახონ ისეთი ინფორმაცია და ისეთი ვიდეო მასალები, ისეთი ახალი ამბები, რომ მათთვის იყოს საინტერესო. აი ნახეთ, შეადარეთ, ადამიანები ეჩვევიან ყოველდღე ახალი ამბების მოსმენას. მაგალითად, უბრალოდ თავი გაღვიძებისთანავე თავენ ტელევიზორებს, აჭერენ ხელს და იწყება ეს ახალი ამბები, პირველი არხი, იმედი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამ არხებზე სულ ერთი და იგივეს გადმოსცემენ, მაინც ვატრიალებთ იგივე არხებს, მოდით აი ყველა თავის გულში ჩაიხედოს და ამ არხებზე თუნდაც ერთი და იგივე ინფორმაციას, აბა ამ არხზე როგორ იტყვიან, იმ არხზე როგორ იტყვიან და ფაქტიურად ერთი და იგივე ინფორმაციას დღის განმავლობაში რო დაიწყება დღეს 9 საათიდან 9-ზე, 10-ზე, 11-ზე, 12-ზე, 1-ზე და ასე შემდეგ მეორდება და მეორდება ეს ინფორმაცია, მაგრამ ადამიანი ფსიქოლოგიურად არის განწყობილი, რომ ეს ინფორმაცია კიდევ ერთხელ მოისმინოს და თან აინტერესებს, აბა იმ არხზე როგორ იქნება ეს გაჟღერებული. Ну, გასაგებია, რომ ხახას დიდ პროცენტზე, სხვა ისეთ პროცენტზე არ ვლაპარაკობ, რომ მასობრივად 100% აკეთებდეს ამას, მაგრამ მე ვლაპარაკობ ზოგადად ადამიანები, როდესაც რაიმე ინფორმაციის მოსასმენად არიან მზად, აქვთ ამის დრო, აქვთ ამის სურვილი, ხო? აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ასეთი ადამიანები და კიდე მასზე ბევრად უკეთესებიც, ხო? არიან ჩვენი ინვესტორები, პარტნიორები, კლიენტები, მათ აქვთ თავიანთი პლატფორმა Skyward Community-ს გახსნილი და მათ იციან, რომ აქ კვირაში ერთხელ ახალი ამბებია, შეიძლება ხვალ გათენდეს და კიდევ რაღაც ახალი ამბები დამხვდეს. ამის გარდა გავხსნი მაგალითად ამ პლატფორმას და არის გაყოფილება პარტნიორებისათვის. შეიძლება ეს ადამიანი პარტნიორი არ არის, არის უბრალოდ ინვესტორი, კლიენტია. თუ იმანი პარტნიორულ ხელშეკრულებას ხელი არ მოაწერა, ის პარტნიორი ვერ ხდება, ხო? მაგრამ მას ხომ ეს აინტერესებს? შევაიმ პარტნიორების გაყოფილებაში დაინტერესებს. აბა პარტნიორების რა ეძლევათ? მე ჩვეულებრივი ინვესტორი ვარ, მაგრამ მოდი აბა ვნახავ რა ეძლევათ პარტნიორებს. აჭერს ამ პარტნიორებს ხელს, შედის და რას ნახულობს? არის უამრავი ტრენინგები. აი ეხლაც სუსტად იმისკენ მივიდიოდი, რომ ახალი ამბავი მაქვს, რომ საპარტნიორო პროგრამას
ში ის ადამიანები, ვინც აკეთებენ შეკვეთებს, ვინც აკეთებენ მოზიდვას ინვესტიციებს, მათთვის არის ძალიან მაღალი დონის ტრენინგები, მეგობრებო და ეს ყველაფერი ჩვენ უკვე გვეძლება ჩვენივე პლატფორმაზე. როცა ჩვენ გაგვეხარდება, შეიძლება არ პირდაპირ ჩართვებიც, მაგრამ ჩანაწერებიც აუცილებლად იქნება. ყველა ვებინარის ჩანაწერი გვაქვს YouTube-ის არხზე, გვაქვს ასე Vimeo-ს არხზე, გვაქვს უამრავი ვიდეო მასალა. ასევე შენ საკუთარ პლატფორმაზე შედიხარ, აჭერ ამ განყოფილებებს ხელს და შენ იქ აღმოაჩენ ძალიან ბევრ საინტერესოს. და თუ შენ აკეთებ ინვესტიციების მოზიდვას, თუ შეხვალ შენ საბანკო განყოფილებაში და დააჭერ ხელს პირველ მენიუში, პირველ ნაწილს. ეს არის ტრანზაქციები, ხო? ან შენი გადარიცხვების ისტორიას ნახავ პარტნიორების განყოფილებაში. თქვენ დაინახავთ იქ, რომ კომპანია ძალიან სუყეთ, ინაზღაურებთ თქვენი შრომის საფასურს. აი ელემენტარული რა შრომა გავაკეთეთ. მე გავუკეთე რეკომენდაცია ჩემ ოჯახის წევრს, მან გადაწყვიტა რომ შეეძინა მასაც რომელიღაც პაკეტი, რომელიც მას მოეწონა და სწორედ ამაში მანვე 15% გადამიხადა. იმის და მიხედვით როგორია ეს ინვესტიცია, ამ 15% მე კომპანია მიხდის. აი ხა წარმოიდგინეთ თქვენ რომ თითოეული ადამიანის ინტერესი, როცა შენ ინვესტორი ხარ, არის ხომ აი ჩვენს კომპანიას აქვს ასეთი მარკეტინგი, რომ შეიძლება შენ ინვესტიცია საერთოდ არ გააკეთო, მაგრამ მოზიდული ინვესტიციიდან იგივე პროცენტი გერიცხება ვიდრე ისევე როგორც ჩვეულებრივ ინვესტორს. ინვესტორს რომელსაც შეიძლება 100,000 აქჩადებული ამ ბიზნესში, ამ აქციებში, ამ პროექტში, ხო? და სერიოზული მხარდაჭერა გაკეთებული ამ პროექტისთვის, აგერ უკვე 5 წელია. მასაც ეძლევა 15% და იმ ადამიანსაც, რომელსაც თავისთვის არაფერი შეუძენია, მაგრამ ინვესტიციის მოზიდვა აინტერესებს, რომ სხვას შესთავაზოს. თუმცა ცოტა საეჭვოა, როდესაც შენ თვითონ ვერ ხვდები ამის ღირებულებას, ხო? აი, არაფასეულობა აქვს აი ამ აქციას, მე რას მოგიტანს და შენ შეგიძლია ძალიან კარგა დაუხსნა შენს ნაცნობს და ახლობელს, კარგად შეგიძლია აუხსნა თუ რას მოუტანს მას ეს აქციები, რომ მან ეს შეიძინოს. ცოტა საეჭოა. თუმცა არის სამსახურები, ხო, სადაც ინვესტიციებს არ აკეთებენ. მაგრამ უშოვენ ამ სამსახურებში და ხელფას იღებენ. ეს არის იგივე ხელფასი, თავისი შრომის ანაზღაურებაა. თუ შენ იშრომებ, თუ თქვენ იშრომებთ, გააკეთებთ ინვესტიციების მოზიდვას, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ეს თქვენ სამსახურად ჩათვლით ამას, კი ბატონო, კომპანიას Skyward Communities ეს შესაძლებლობები აქვს. შემოკარგებო და შეგიძლიათ ისარგებლოთ. ეს პატარა შესავალი იმ ადამიანებისთვის, ვინც ჯერ უბრალოდ ინვესტორები გახდნენ, შეიძინეს აქციო პაკეტი, არიან ძალიან კმაყოფილები, ვერიფიკაციაც გაიარეს, მინდა მოგილოცოთ. ახლებს ხო და მათ ჯერ არიციან, თუ ჩვენ რა საქმიანობას ვეწევით აქ, ან რა გვაქვს ამაში ანაზღაურება, ან რამდენად ვარ კმაყოფილები და ასე შემდეგ, ხო? მოდი დავიწყოთ იმ უბრალო ნაბიჯებით, რომლითაც იწყებს თითოეული ადამიანი, ვინც შემოდის ჩვენს კომპანიაში და ხდება პარტნიორი, მეგობრებო. რას ნიშნავს ხდება პარტნიორი? პარტნიორი არის ის ადამიანი, ვინც გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ ის იკეთები, რასაც კომპანია გვთავაზობს, ის რეფერალური პროგრამა, რომელიც ანაზღაურებას გვთავაზობს, მათაც აინტერესებთ. ჯერ არ აქვს მუშაობა დაწყებული, მაგრამ მათაც აინტერესებთ და ამიტომ პარტნიორულ პროგრამას ადასტურებენ ამ ხელშეკრულებას და ისინი ხდებიან პარტნიორები. გამიგეთ? ასე რომ ასე. პირველი ჩვენ წინა ტრენინგზეც გავიარეთ ძალიან დაწვრილებით და ახლა კიდევ მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი თემა, ნებისმიერ ადამიანთან საუბარი ამ თემაზე, რასაც ქვია ინოვაციური ახალი ტექნოლოგიები, სიმებიანი ტრანსპორტი, ანატოლი იუნესკის ინოვაცია, Skyway ჯგუფი, ბელორუსია, მარინა გორკა, მარინა გორკაში აშენებული საჩვენებელი სადემონსტრაციო საგამოფენო ტერიტორია, სადაც რამდენიმე სისტემა არის გაკეთებული, სერტიფიცირებული ტრანსპორტი, შექმნილი მასალები, ამდენი ვიდეო ფილმები, ასევე დუბაიში, არაბეთის საიმეროებში, კერძოდ სარჟაში დაწყებული მშენებლობა, პირველი ტრასის, მეორე ტრასის და უკვე დიდი პროექტის დასაწყისია უკვე სექტემბერ-ოქტომბერში
ნებისმიერ თემაზე საუბარი, მეგობრებო, თქვენს ახლობელთან, მეზობელთან თუ ნათნობთან თუ უცნობთან თუ შემთხვევით ადამიანთან შეიძლება ჩამოვარდეს ტრანსპორტზე საუბარზე თქვენს, თქვა, ხო? ნებისმიერი ასეთი გასაუბრება ჩათვალეთ, რომ ეს არის დაპატიჟება. ან პირდაპირ დაპატიჟებას აკეთებთ, ან გვერდიდან აკეთებთ, ან ინფორმაციას ტოვებთ, რომ ისე უყვებით, რომ მოანდომოთ, რომ თვითონ გითხრას რა საინტერესოა, სად გავიგებ მე ამ ინფორმაციას, სად მოვიპოვო, როგორ შევიდე. აი მე მაგალითად ეხლა მქონდა შემთხვევა ზუსტად 2 დღის წინ, აი ესპანეთიდან დამირეკა მეგობარმა და სასწრაფოდ მომთხოვა, დამაინტერესაო, სასწრაფოდ მომეწითო ბმულებიო, მე შევიდეო, მოვძებნო რაღაცა და სანამ მე მოვიცალე, ასე ვთქვა, და მას გადაუგზავნეს ბმულები, ყველაფრისთვის მიუგნია. აბსოლუტურად YouTube-ში შესულა მასალებიც უნახავს და რეგისტრაციას გაუვლია მეგობრებო. მე წარმოიდგინეთ, აბსოლუტურად არც დამიპატიჟია, უბრალოდ ამ ადამიანმა იცის, რომ ძალიან აქტიურად მუშაობ. და იცის მან რამდენჯერმე შემოვიდა მისი ზარე და მე უთხარი, რომ მე საუბრობ იტალიაში პარტნიორთან და ცოტა ხანში დაგირეკავ. წარმოგიდგენიათ, აი ეს გახდა არგუმენტი ამ პიროვნებისთვის, დაერეკა კიდე დაჟინებით და მოეთხოვა ჩემთვის პასუხი, ვის ველაპარაკებოდი იტალიაში ამდენი ხანი. 1 საათია რეკავ და 1 საათის განმავლობაში ფაქტობრივად ვერ დამიკავშირდა, იმიტომ რომ იტალიაში ახალ პარტნიორთან გაკეთებდით რეგისტრაციას და ის ადამიანი ყავდა მე ტელეფონზე და მე მას ვკარნახობდი და ის ამას თვითონ აკეთებდა, რომ არაფერი შეშლოდა. აი ამ უბრალოდ აი ამ ელემენტარულმა არგუმენტმა განაპირობა ამ პიროვნების კიდევ ერთხელ დაინტერესება იცოდა ამის შესახებ. შევიდა ინტერნეტში და ყველაფერი ნახა, რეგისტრაციას გაიარა უჩემოთ და თან მომწერა, რომ აიო, იმასო 1 საათი ხო აკეთებინებდი რეგისტრაციასო და მეო ჩემი გავიარა 5 წუთშიო. გამახარა. ხო და მოკლედ, მეგობრებო, აი ესეთი სიტუაცია. ისეთ საოცრებებს აწყდებით ცხოვრებაში, რომ თქვენ თვითონაც გაგიკვირდებათ, უბრალოდ არ უნდა გაპასიუნდეთ, არ უნდა გაჩერდეთ და ის შეგრძნება, რომ თქვენ მოგწონთ ეს ყველაფერი. თქვენ ხომ შეიძინეთ საინვესტიციო პაკეტები, თქვენ ხო გაქვთ მოლოდინი, რომ ხვალდაზე ამ ინვესტიციით თქვენ სულ სხვა ცხოვრება უნდა დაიწყოთ და სულ სხვა მოლოდინი გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ ეს დაიჯერეთ, სხვანაირად ვერ იყიდით, ხომ ასე არა? ნუ თუ შეგიძლიათ ამის შესახებ გაჩერდეთ, უბრალოდ გაჩერდეთ და ხმა არ მოიღოთ, ეს მე ვერ წარმომიდგენია. აი უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, ხო? მით უმეტეს, როდესაც იცის ინვესტორმა, რომ ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული, რამდენად აქტიურად გადავცემთ ინფორმაციას, რამდენად აქტიურად ვიმუშავებთ, რომ 15 ეტაპი ჩვენ დავხუროთ. ჩვენ უნდა დაუჭიროთ მხარი პროექტს ისე, რომ 15 ეტაპი მალე დავხუროთ, მეგობრებო, მალე დავხუროთ. იმიტომ რომ გადავიდეთ სხვა ეტაპზე. აი ეს არის ყველაზე მთავარი მიზანი დღეს კომპანია Skyward Community-ს და Skyway ჯგუფის ანატოლი ივინსკის უდიდესი კორპორაციაა დღეს ამ კორპორაციის მთავარი საქმიანობა. დღეს ეს არის მთავარი საქმიანობა, რომ ჩვენ სხვა ეტაპზე გადავიდეთ. და ყველა ეს ადამიანები, ვინც ვართ მფლობელები აი ამ საინვესტიციო პაკეტების, ყველას გვექნება საუკეთესო სიტუაცია, თუკი ჩვენ ამა ჩვენ თვითონე მივიყვანთ ბოლომდე. აი ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის, რასაც მე თქვენ გიხსნით. ესე იგი, ამ თემაზე საუბარი დაიმახსოვრეთ ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ ადამიანთან, უკვე დაპატიჟება. უკვე დაპატიჟება. თქვენ თვითონ გაგიკვირდებათ, როგორ წამოვა სურვილთა რიცხვი და რაოდენობა. გამიგეთ? აი ზუსტად ის, რაც მე ვილაპარაკე, ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე ნაბიჯია ზუსტად ის იგივე, რაც მე ვილაპარაკე, რომ ადამიანი თხოს მიაწოდოთ მასალები. ძალიან ცოტა აქტიურები და ესეთები, ასე ვქო, ცელკები თვითონ გარბიან და ეძებენ და მოძებნიან და როცა შენ ავტორიტეტი ხარ მისთვის, ან დობა მოპოვებული გაქვს ნებისმიერი ვიდეო მისთვის, არის რაღაც ის მთველი და მაჩვენებელი და უკვე ჯერ ამას ვიღაცა ელოდება, რომ თქვენ გაუგზავნოთ. აი მეორე ნაბიჯი ზუსტად ეს არის, როგორ ვიმოქმედოთ, როდესაც ადამიანს აინტერესებს ან არ აინტერესებს. დაინტერესების შემთხვევაში ვაზრდით ინფორმაციას, არ დაინტერესების შემთხვევაში, ესე იგი არ აინტერესებს, მაგრამ იცით, არსებობს ისეთი ურთიერთობებში ისეთი მომენტები, როდესაც იმას, ვისაც არ აინტერესებს, იმასაც შეიძლება რაიმე ინფორმაცია ისე მოკარნახოთ, რომ მასაც მოუნდეს შესვლა და ნახვა. მიხვდით? ეს არის ძალიან წვრილმანი დეტალები, მაგრამ ძალიან მაგრად მუშაობს. შემდეგი მესამე ნაბიჯი არის, მეგობრებო, უკვე გაცნობილი ინფორმაციის შემდეგ გაკეთებული ზარი ან კითხვა, საიტავი და მისი გადაწყვეტილება, უნდა ეს თუ არ უნდა, თუ რა დაინტერესა, კითხვა ხო არ გაგიჩნდა და ასე შემდეგ.
და მეოთხე არის უკვე როგორ უნდა შემოვიყვანოთ სისტემაში და როგორ დავაინტერესოთ უკვე ბევრად ასე ვთქვა ცნობისმოყვარე ადამიანებს და ბევრად გაცნობიერებული ჩვენ თემაში ადამიანებს, გამიგეთ? აი ეს არის სულ მთელი 4 ნაბიჯი და აქ არის ლაპარაკი კიდევ იმაზე, რომ თუკი შენ ხდები სპონსორი, თუნდაც ერთი ადამიანი ყავდეს მოზიდული ინვესტორი, აუცილებელია მასთან ერთად გავიაროთ საკითხები, რასაც ქვია მიზნების და გეგმარება, აუცილებლად გავიაროთ ვისი დაბადება და ვისთან რისი ლაპარაკი შეიძლება, ეს უნდა ვასწავლოთ, ხო? უნდა დავგეგმოთ მასთან სამუშაო დრო, როგორ უნდა დაბადოს ადამიანი ჩვენ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ, როგორ უნდა ჩაატაროთ პრეზენტაცია, სხვადასხვა პრეზენტაციასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ აი ეს პლატფორმა, რომელზედაც ჩვენი ინვესტორები შედიან და ათვარიელებენ და უამრავი მასალაა, რომელთაც დაინტერესებით, იქ არის პრეზენტაციები, მეგობრებო. იქ მინიმუმ არის ლენდინგებში, ესე იგი სტუმრის დასაპატიჟებელი ბმულებია, რამდენიმე ვარიანტი მოცემული, ნებისმიერს რომ დააჭიროთ და გახსნათ, თქვენ გადიახსნებათ ინფორმაცია თავის ვიდეო მასალებით, თავიდან ბოლომდე პრეზენტაციებია, მეგობრებო. იმდენად სხვადასხვანაირი, რომელიც იქნება თქვენთვის მოსაწონი, მისაღები, რომელიც ყველაზე მეტად მოგეწონებათ, არჩევანი დიდია. შეგიძლიათ ამოარჩიოთ აი ეს ბმულები და რომელიც თქვენ მოგეწონებათ, ის გადაუგზავნოთ თქვენს მეგობარს. გამიგეთ? ეს არის უკვე პრეზენტაცია და პრეზენტაცია უნდა მოიცადეს 15 წუთს მეც არა, მეტი არ არის საჭირო რომ ადამიანმა ისაუბროს, გამიგეთ? იმიტომ რომ ყოველთვის იღლება ახალი კლიენტი და ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ხო? პრეზენტაციის კუთხით აი აუცილებელი არის რომ ახლების გასაგონად ვამბობ, რა ეს პრეზენტაცია ისეთი სახით გადასცეთ, რომ ეს იყოს თქვენეული პრეზენტაცია. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ, შემდეგ კურსაზე გადმოიტანოთ თქვენებური პრეზენტაცია, თუმცა შეცდომით არ უნდა იყოს რაიმე ინფორმაცია ზუსტად უნდა იყოს გადატანილი, უბრალოდ თქვენი სიტყვებით, რომ ეს იყოს თქვენი გულიდან ამოსული ინფორმაცია, რომელსაც ადამიანი გულდასით მოუსმენს. ეს თუ იქნება დაზეპირებული სხვისი პრეზენტაცია, არანაირად არ იქნება საინტერესო, ხო? ყველაზე მეტად მუშაობს, რახან ეხა ჩვენ მუშაობაზე ვლაპარაკობთ, შენი პრეზენტაცია როგორია? აი იმაზე მოდიან ადამიანები, ხო? შემდეგ ამ პრეზენტაციის ჩატარების შემდეგ, ან მიწოდების, ან გაგზავნის, ასე შემდეგ, მე რა უნდა გავაკეთოთ ამ ადამიანთან, როგორ უნდა დაველაპარაკოთ, რა კითხვები უნდა დაუსვათ, რამდენ ხანში ერთხელ უნდა დავრეკოთ, ხო? ეს ამას ქვია საპრავაჟდენია რუსულად, მაგრამ ქართულადაც იგერია, ხო? ხელის მიყოლება, ყურადღების მიღწევა და რა თქმა უნდა ამ ადამიანს ექნება ან რაღაც შედევები, ან პირიქით ძალიან საინტერესო კითხვები და ამ ბოლო ხანებში დაკურებული ვარ სხვადასხვა აი პანდემიების პერიოდში, არ ვიცი ხალხს გაეხსნა რაღაც ხედვა თუ რა იყო, არ ვიცი, ხშირად ხდება ხოლმე რომ შეეკითხები კითხვას დაუსვავ, აქეთ გიტარებენ პრეზენტაციას და გონიათ რომ შენ იმდენი არ ვიცი, რამდენიც იცის მან, იცით რა საინტერესო და სახალისოა ხოლმე და მიხარია რომ ადამიანი იმდენად დაინტერესდა, მე პრეზენტაციას მიტარებს ხოლმე. Ну, ზოგი იყო ასეთი ერთი ორი შემთხვევა და რამდენიც შეხმიანები სულ პრეზენტაციას მიტარებს. აი იციეს ესე იქნება, აი ეს ასე აღშენდება, ასე გაკეთება, იციეს რა არის და იციეს რა არის. მე მიხსნის ხოლმე, გამიგეთ? რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ და მხოლოდ სასიხარულოა და მე მიხარია რომ ადამიანები დღეს ასეთი დიდი გული და სულით გულისყურით ინტერესდებიან ამ თემაზე, ხო? რაც შეეხება მიზნების დასახვას, მეგობრებო, ყველა ადამიანს თავის მიზანი აქვს ცხოვრებაში, მაგრამ ჩვენ საუბრობთ მიზნები რისთვისაც მოვიდნენ კომპანიას Kyworth Community და შეიძინეს საინვესტიციო პაკეტი. მას აქვს თავის მიზანი. თუ შეიძინა 100,000-იანი პაკეტი, მასაც თავის მიზანი აქვს. თუ შეიძინა 600 დოლარიანი, მასაც თავის მიზანი აქვს. ამიტომ ამ მიზნებთან დაკავშირებით აუცილებელია რომ პარტნიორთან გასაუბრება ჩავატაროთ, მეგობრებო, ხო? ასე. რა თქმა უნდა, მიზნებთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად ადამიანთან ერთად ვიწერთ, პარტნიორთან ერთად გრძელვადიან მიზანს, მოკლევადიან, წლიურს, ექვსთვიანს, ერთთვიანს, ერთკვირიანს, ერთდღიანს. აუცილებლად, იმიტომ რომ ყველა მიზანს აქვს თავისი დანიშნულება და ამას ყველაფერს ვიწერთ ძალიან მნიშვნელოვან ველში, რომელშიც ყველაფერი დაფიქსირებული გვაქვს, ხო? და ჩვენი მიზანი, მეგობრებო, გარდა იმისა, რომ მას აქვს მიზანი, სპონსორის მოვალეობა არის, რომ ადამიანი ჩააყენოს საქმის კურსში, თუ რა სტატუსებს მიიღებს პიროვნება, თუ კი ის სამუშაოს ჩაატარებს. იცით, ძალიან ახალისებს ადამიანებს სტატუსის მიმიჭება. არა მარტო ახალისებს, არამედ მას უხარია, ის ბედნიერია, რომ ის არის აღიარებული. არა აქვს მნიშვნელობა სტატუსს. აი უბრალოდ რომ ადამიანი ჩაატარებს სამუშაოს და შენ ეტყვი, ყოჩა, რომ შენ ეს ძალიან კარგად გააკეთე. ხო? შეაქებ,
არაჩვეულებრივი იყავი, როგორც ჩვენ გამოდიოდი, როგორც ჩვენ ჩაატარეს შეხვედრა და ასე შემდეგ, ყველაფერზე აბსოლუტურად პატარა შექებაც კი, პატარა ბავშვები ყველა ადამიანს სიამოვნებს. მოკლედ, აღიარებისათვის, როდესაც ადამიანს და თქვენ ეს კარგად იცით, რომ ყველა სჭირდება, საჭიროა რაღაცისკენ წავიყვანოთ ჩვენი პარტნიორები და მოდით და უთხრათ თუ კი მათ მუშაობა უნდათ, რომ ისინი კვალიფიციურებიც გახდებიან და მათ კომპანიისგან აღიარება და მოლოცვები და სერტიფიკატები ექნებათ. გამიგეთ? ასევე კიდევ მეორე საკითხი, რომელიც ძალიან აღელვებს საერთოდ ზოგადად ადამიანს და პიროვნებას. ყველა პიროვნებას ძალიან უნდა რომ ყავდეს თავის გარემოცვა. რა არის გარემოცვა? გარემოცვა შეიძლება სულ არ იყოს ოჯახი, არ შვილი, არ ბიძაშვილი, არ დაქალი. იცით? შეიძლება რომ არ იყოს. გარემოცვა არიან, გარემოცვაში არიან ადამიანები, რომლებსაც აქვს პირველი საერთო ინტერესები, ну რა თქმა უნდა, როცა ოჯახია, ოჯახი უკვე საერთო ინტერესია, რა თქმა უნდა, ხო? ეს გასაგებია, მაგრამ მოდით ვისაუბროთ ბიზნეს კუთხით, რა შეიძლება და ვინ შეიძლება იყოს თქვენი გარემოცვაში. ეს არის საერთო ინტერესების მქონე ადამიანები, თანამოაზრეები და პლუს ნდობით აღჭურვილი პირები. რას ნიშნავს ნდობით აღჭურვილი პირი? თუ მე ვამბობ სიტყვას და მე იმას ვასრულებ, მე უკვე მენდობიან, ხომ ასეა? ამიტომ ასეთი ადამიანები ხშირად ხვდებიან ხოლმე ჩვენს გარემოცვაში. თუ მე ვენდობი ამ პიროვნებას, მე მინდა რომ ხშირად ვიყო მასთან ერთად. მასთან ერთად გავიარო ბევრი სხვა საკითხი, ხო? მასთან ერთად ვისაუბრო ბიზნესის განვითარებაზე, მასთან ერთად ვისაუბრო ფინანსებზე, მოგებაზე, განვითარებაზე და ასე შემდეგ, დაგეგმარებაზე შემდეგი თვის და ასე შემდეგ, ხო? წარმოიდგინეთ, მარტო ამას ვერანი ვერ გააკეთებს. ამიტომ პირველი ამოცანა, რომელიც ყველა ძალიან უხარია, უთხარი თქვენს ახალ პარტნიორს, რომ ჩვენ შეგვიძლია მას შევაქმნევინოთ გუნდი, რომელშიც ეყოლება თავისი გარემოცვის წევრები და ის იქნება ძალიან ძლიერი ამ შემთხვევაში. მაგრამ ჩვენ რამდენიც არ უნდა შევპირდეთ ახალ პარტნიორს, იმანეს გუნდი თუ ვერ დაინახა, ვერ დაიჯერებს ამას. გესმით რა შეასაქმე? მან უნდა დაინახოს, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია. მან უნდა დაინახოს, რომ ჩვენ ვართ ეს გუნდი. მან უნდა დაინახოს, რომ ჩვენ ყვავს ეს გარემოცვა. და მან უნდა დაინახოს, თუ რა ურთიერთობები გვაქვს ჩვენ გარემოცვასთან, ჩვენ გუნდთან, ჩვენ ხალხთან. როგორი პატივისცემა გვაქვს ერთმანეთის? როგორ საუბრობთ ჩვენ ერთმანეთზე? აი ნახეთ, აქ უკვე ძალიან აქტუალური ხდება თემა პრომოუშენისა. თუ უცხო ადამიანი, რომელიც შემოდის ოჯახში, არავის არ იცნობს ამ ოჯახში და ხედავს, რომ ყველა ერთმანეთს რაღაცა ექიშპება, რაღაც უხეშად ელაპარაკებიან, პატივისცემას ვერ გრძნობენ, გზას ერთმანეთს არ უთმობენ, ხო? და ასე შემდეგ. იცით რა? ადამიანს ეს სიტყვა ერთი არ უნდა აუხსნა, ადამიანს ეს უნდა აჩვენო ჩვენი ურთიერთობის დროს ქმედებებით. ქმედებებით უნდა აჩვენო. იცით, ჩვენ გვქონდა ერთი ასეთი დაყენებული სტანდარტი კომპანიაში. როდესაც სპონსორი ატარებდა შეხვედრას და ამ შეხვედრას უტარებდა თავის პარტნიორს, მოყვანილ სტუმარს, იმიტომ რომ პარტნიორი ახალია, იმან ჯერ არის ის შეხვედრის ჩატარება და ჰქონდა ასეთი სტანდარტი, ეს იყო როგორც ეტიკეტი, როგორც წესი, აი ესე ჰქონდა დაყენებული. როდესაც შემოიყვანდა სტუმარს თავისი სპონსორი ლიდერთან ოფისში, ანუ სადმე არა აქვს მნიშვნელობა, ის თავისი ქმედებებით, როგორც წემდა პატივს თავის სპონსორს, ლიდერს როგორც წემდა პატივს, ამას უყურებდა სტუმარი. მოუტანდა მაგალითად ჭიქით წყალს და უდგავდა, შესთავაზებდა ყავას. პირველ რიგში არა სტუმარს ეკითხებოდა, არამედ ჯერ ლიდერს ეკითხებოდა. სტუმარი ხედავდა, რომ ეს ადამიანი თავის ლიდერს პატივს წემს. გამიგეთ? დაждდებოდა მის წინ, დაждდებოდა, როდესაც ის ატარებდა შეხვედრას, არც ერთ შემთხვევაში არ ჩარეოდა საუბარში, სულაც რომ დაიწყნოდა რაიმე, ან შეშლოდა, ლიდერმა ყოველთვის ვიცით რა იცის რა დროს რა უნდა თქვას. შეიძლება სპეციალურად გამოტოვა, რაღაც მოიტოვა ბოლოსთვის. შეიძლება სინამდვილეში შეეშალა, ვინ არის უშეცნობო, ხო? მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ეუბნებოდა თავის ლიდერს, იცით რა, ქალბატონო მზიანეს, დაგჭათენეს, გამოგჭათანეს ეს იანის ისე. გამიგეთ ასეთი რაღაც. ამის გარდა აი ამ ქმედებებში ის როდესაც იჯდა ამ შეხვედრაზე, ესე იგი პარტნიორი, რომელსაც ყავდა მოყვანილი სტუმარი თავის ლიდერთან, რომელიც ატარებდა პრეზენტაციას, ყველანაირად თავისი ქმედებები, თავის მოსმენი თვალებში უყურებდა და უსმენდა. პასტა და რეული ეჭირა და იწევდა. რატომ აკეთებდა ამას? ეს ნიშნავდა, რომ მისი ლიდერი რო ლაპარაკობს, ყველა სიტყვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა სიტყვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ იჯდა ის ესეთი ყურადღებით. და სტუმარი ხვდებოდა, რომ ეს ჩემი მომწვევიც კი, ვინც მე მომიწვია, მეგობარი თუ ბიძაშვილი, ხო?
როგორ არის დაინტერესებული ამ ლიდერის? ესე იგი, ეს პიროვნება რაღაცას წარმოადგენს, ძლიერს, უნიკალურს, ხო, წარმოადგენს. ამიტომაც ის აი ამ თავისი ყურადღებით, თავის ქმედებებით, თავის ნირთმეული წყლით, თავისი თქვენობით საუბრით პირველი არავითარ შემთხვევაში არ დაждდება სკამზე და დასვავს ჯერ ლიდერს და მერე თვითონ დაბძანდება თავის სტუმართან ერთად, ხო? და აუცილებლად აფრთხილებს თავის სტუმარს, აფრთხილებს, რომ ტელეფონი გამორთე და ყურადღებით უსმინე. გამიგე და ზარები რო შემოდის სტუმართან, არეუბნება, არაუშავს, მიდი უპასუხე. არავითარ შემთხვევაში მან გამოყო დრო, ლიდერმა გამოყო დრო თავისი პარტნიორისათვის, რომ მის სტუმარს მომსახურებოდა. ეს დრო ძალიან ძვირფასი იყო მისთვის და აი ეს დრო ძალიან დასაფასებელია. ამ დროს ლიდერი აკეთებს უდიდეს საქმეს თავისი პარტნიორისათვის. რას აკეთებს ის? ის აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მისი ჩატარებული სამუშაო თავის თავზე აიღოს და სტუმარს აჩვენოს, თუ ვინ ვართ ჩვენ. აი ნახეთ ახლა, საიდან წავედით და რატომ წავედით ჩვენ იქეთ? იმიტომ რომ აი ეს მოყვანილი ადამიანები, რომლებიც ახლები არიან, შეიძლება პარტნიორებიც გახდნენ, ინვესტორებიც გახდნენ და შეიძლება დიდი ინვესტიციებიც გააკეთეს და ეს დიდი ინვესტიციები შეიძლება 5 და 10 ათასი იყოს და აჟიტირებული იყოს ჩვენი პარტნიორი, რომ თავის მოყვანილმა სტუმარმა გააკეთა ასეთი ინვესტიცია. არაფერ შუაში არ არის მეგობრებო, რამდენი ინვესტიცია გააკეთა, ასე თქვა, ჭალებში ჩადო ამ ბიზნესში თქვენმა სტუმარმა, უკვე პარტნიორმა და უკვე კლიენტმა. აქ მნიშვნელოვანია არა ის იმან რამდენი გააკეთა ინვესტიცია, არამედ ის, ვინც თქვენ გასწავლათ ეს როგორ უნდა გაგეკეთებინათ. აქ პირველ ადგილზე დგას თქვენი ლიდერი. თქვენი სპონსორია ეს თუ თქვენი ლიდერია ეს? გამიგეთ? ესე იგი ნდობით აღჭურვილი პირი, რომელსაც აქვს გამოცდილება, რომელსაც აქვს კვალიფიკაცია, რომელსაც ეთქმის და აი ამ თქვენი დამოკიდებულებით აკეთებ დუპლიკაციას იმ ადამიანთან, ვინც უკვე შემოვიდა საქმეში და იმან დაინახა აქ რა ძლიერი გუნდია. იმან დაინახა აქ რა გუნდია, იმან დაინახა ეს ურთიერთობები და ისიც არის მოკრძალებული არა მარტო თქვენი ლიდერის მიმართ, არამედ თქვენს მიმართაც, მეგობრებო. ის იმეორებს იმას, რასაც თქვენ აკეთებთ. მიხვდით? აი ეს მნიშვნელოვანია ძალიან და ძალიან კარგი არის, რომ ეს საკითხები და ეს მომენტები და ეს ურთიერთობები პირდაპირ, ასე ვთქვათ, რეალობაში ანახოთ ადამიანებთან, რეალობაში გამოცადოთ, რეალობაში ჩაატაროთ ეს სიტუაცია, ხო? ძალიან კარგია სასწავლებლად თქვენთვისაც და თქვენი ახლებისთვისაც. ამას ყურადღება უნდა მიაქციოთ. თუ ვართ ვირტუალურ სივრცეში და ინტერნეტში, მე წინა შეხვედრაზეც ამაზე ვისაუბრე, ვირტუალურ სივრცეში და ინტერნეტში, მეგობრებო, ესეც ძალიან კარგად გამოიცხება, უბრალოდ აქ არის სიტყვიერი პრომოუშენი, იმიტომ რომ იქმედებებს შენ შეიძლება ვერ აჩვენებ, თუმცა შეიძლება ქმედებებით დავაფიქსიროთ. იცით როგორ? არავითარ შემთხვევაში არ შემოიყვანთ ჯგუფში მაგალითად ლიდერს იმაზე წინ, ვიდრე თქვენი სტუმარი მოვა. ჯერ მოაგვარებ ურთიერთობა სტუმართან, ჯერ სტუმარს დაიმატებთ, მოაგვარებთ, გააფრთხილებთ, რომ ასე ამდენი წუთი აქვს ჩემ ლიდერს, აქ სულ 10 წუთი, ან სულ 20 წუთი დაგითმოთ თქვენ და ყურადღებით მოусმინე. შეიძლება ის ადამიანი მაგდენი ხანი არ გეგმავს ვინმესთან საუბარს. ამიღოთ აი ტელეფონი, ზუმი, სკაიპი, ხო, ამიღოთ. წინასწარ უნდა ქონდეთ დადგენილი რამდენ, რომელსაც უნდა შემოვიდეს, რომ არ უნდა დააგვიანოს. უნდა აუცილებლად გააფრთხილოთ, რომ ეს შეხვედრა გაგრძელდება 15 წუთი, მაგრამ იმიტომ კი არა, რომ შენ არ გცალია შენ ჩემს სტუმარს, არამედ იმიტომ, რომ თქვენ სპონსორს, თქვენს ლიდერს, თქვენთვის აქ გამოყოფილი მხოლოდ 10 წუთი. შეიძლება მთელი დღე აქ თავისუფალი, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. თქვენთვის მნიშვნელოვანი 10 წუთი დაგითმოთ. გამიგეთ? აი ეს უნდა გააფრთხილოთ თქვენი სტუმარი, რომ აი ეს წუთები თქვენთვის აქ განსაზღვრული და მას მეტი დრო არ აქვს, ამიტომ ძალიან თქო თავის დროზე შემოდიხარ, გამატებ და როცა ეს ადამიანი უკვე მზად არის და უკვე თქვენი სპონსორი თუ ლიდერი უნდა დაამატოთ, რომ შეხვედრა ჩაგიტაროთ, პრეზენტაცია, აი აქ აკეთებ მის პრომოუშენს. ეს არის ჩემი, ეს არის ადამიანი, რომელისგანაც მე ძალიან ბევრი ვისწავლე, რომელთან ერთადაც ვარ ამდენი ხანი და ამდენი ხანი. ის არის კვალიფიციური, ის არის თქვა ექსპერტი, მასტერი, თურაც არის შეგიძლიათ კვალიფიკაცია დაასახელოთ და მის სიტყვას აქვს უდიდესი ფასი. და აქვე შეგიძლიათ უთხრათ, ტყუილი არავითარ შემთხვევაში არ უნდა უთხრათ, მაქსიმუმ აიღეთ მისი ძლიერი მხარები და ეს დაასახელეთ. რამდენიმე წინადადებაში. ნუ ვიზე არის საუბარი იმის მიხედვით. ძლიერ მხარებში ითვლება, მეგობრებო, რა თქმა უნდა კვალიფიკაცია, ძლიერ მხარეში ითვლება ასევე
რომის არის ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებების მიღებაში არის ძალიან სერიოზული და მაგარი, ესე შეგვიძლია თქვა, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილებებს იღებენ და ხშირად აკეთებენ ამას, ისინი ძლიერი პიროვნებები არიან. თუ ვერ პოულობს არგუმენტს, შეგვიძლია თქვა, ის არის ძალიან ძლიერი ადამიანი, კომპეტენტური, კვალიფიციური, გამიგეთ და ბოლოს და ბოლოს იტყვით, რომ მე მისგან ძალიან ბევრი ვისწავლე. აი სულ რომ ვერ იპოვოთ რაიმე არგუმენტი და დაიბნეთ და ვერ უთხრათ ამ ადამიანს პრომოუშენი, თქვენი ლიდერის მარტო ის რომ თქვენ მისგან ბევრი ისწავლეთ, ეს არის უკვე დიდი ასე ვთქვათ იმიჯზე, ბევრ ამაზე მეტყველებს უკვე ამ ადამიანის იმიჯზე. გამიგეთ? ამიტომ აი ეს ამას ასწრებთ და მე ეუბნებით, მე ახლა დავამატებ ამ ადამიანს ახალგაზრდა, ახალ ქალბატონი, ბატონი ამის მიხედვით, ქალბატონ ამას და ამას დავამატებ და დავიწყოთ. და თქვენ რა თქმა უნდა ამატებთ ახლა ამ შემთხვევაში უკვე თქვენს ლიდერს. და გება შეხვედრა თქვენ, თქვენი სტუმარი და თქვენი ლიდერი. ეს არის მოგვარებული შეხვედრა Skype-ში. ეს არის მოგვარებული შეხვედრა Zoom-ში. და ასე ვთქვათ, უკვე ნახევარზე მეტი საქმე გაკეთებულია, იგი ცოდეთ. იმიტომ რომ რაღაც თქვენი ლიდერი აქ იყოს, ორ წინადადებას იყოს, ნახევარს იყოს, ლამაზად იყოს თუ უშნოთ იყოს, მნიშვნელობა უკვე აღარ აქვს. მას უკვე აქ ნდომა მოპოვებული თქვენ სტუმართან. თქვენი პრომოუშენიდან გამომდინარე, თქვენი დამოკიდებულებებიდან გამომდინარე, მეგობრებო. და მე მგონი გასაგებად აღვწენი აი ეს ფაქტორი, ხო? აქ არ არის ლაპარაკი ახლა მაგალითად ცივ კონტაქტზე, ახლა აი აქ სლაიდზე გვაქვს ჩვენა ჩვენები რომ ცივ კონტაქტებზე Facebook-ებში, იმაში, ამაში, სოციალურ ქსელებში ყველგან შეგვიძლია ჩვენ კლიენტები ვნახოთ, კი ბატონო, მაგრამ აი აქ უკვე კლიენტთან უნდა იმუშაოს პროდუქტის პრომოუშენმა, უნდა იმუშაოს კომპანიის პრომოუშენმა, იმიტომ რომ აქ უკვე პიროვნება დიდ როლს უკვე აღარ ითამაშებს. მისთვის ჯერ ინფორმაცია ამ თავარი, გამიგეთ, იმიტომ რომ თქვენც უცხო ხართ მისთვის. ჯერ თქვენ უნდა მოიპოვოთ მასთან ნდობა, ცივი კონტაქტი არ არის მარტივი სამუშაო, ხო? თქვენ უნდა იყოს მისთვის ამ დო ადამიანი, თქვენც უცხო ხართ და კიდე ვიღაც უცხოს ეძახით. ეს უკვე არ იმუშავებს, გამიგეთ? ამიტომ აქ უკვე თქვენ რომ ნდობა მოიპოვოთ, თქვენ უნდა იყოთ კომპეტენტური და ამავე დროს კომპეტენტური ინფორმაცია უნდა მისცეთ. ასევე პრომოუშენი მიდის აქ პროდუქტის ძალიან ძლიერი, რა თქმა უნდა ეს უკვე პრეზენტაცია და მიდის დამფუძნებლის პრომოუშენი, იმიტომ რომ დამფუძნებელი არის ადამიანი ანატოლი იუნიცკი, ხო თქვა ამ ჯგუფის ხელმძღვანელი და დამფუძნებელი, ვინც არის ამ პროექტის, იმიტომ რომ ის ყიდულობს მის აქციებს, ის კონკრეტულად მის პროდუქტს უნდა შეეხოს და ამიტომ ცაში უნდა აიყვანოთ ავტორი აი ამ პროდუქტის, გამიგეთ? და ცივ კონტაქტებთან ასეთი სახით მიდის პრომოუშენები, გამიგეთ? ასე რომ ყველაზე კარგი აი აქ საუკეთესო სტარტი იქნება ის, თუ კი თქვენ ამას ყველაფერს დაამუშავებთ თქვენ ახლობელთან ან ოჯახის წევრთან. თუნდაც იგივე პროცედურა ჩაატარეთ. გააცანეთ თქვენი ლიდერი, შემოიყვანეთ შეხვედრაზე თქვენი ლიდერი თქვენ ოჯახის წევრთან, ზუსტად იგივე უნდა გააკეთოთ. არ გეგონოთ რომ დაქალებთან, ბიძაშვილებთან და ოჯახის წევრებთან ყველაფერი სხვანაირად კეთდება, იმიტომ რომ არის შინაური. არავითარ შემთხვევაში პირიქით, თუ თქვენ გინდათ რომ მისთვის გახდეთ ავტორიტეტი ოჯახის წევრებისთვის და ნათესავებისთვის, აქ უფრო ძლიერი უნდა იყოს ყველაფერი. აქ უფრო ძლიერად უნდა აკეთოთ ის, რაც მე თქვენ აღიხსენეთ ლიდერის პრომოუშენთან დაკავშირებით. მით უმეტეს ოჯახის წევრსო ფასი შინაურ გუნდელს შენდობა არ აქვს, გაგიგიათ? ასეთი რაგორი ძლიერიც არ უნდა იყოს და ასპირანტი იყო თუ დიპლომატი თუ ვინც არ უნდა იყოს, თუ რაღაცა მაინც ოჯახის წევრებისთვის მაინც შინაური ხართ. ამიტომ ისევ თქვენი ლიდერის მეშვეობით თქვენ წაიმაღლებთ იმიჯს და მის ავტორიტეტსაც წინ წამოწევთ. ყოველ შემთხვევაში თქვენ ახლობლებს და ნაცნობებს ეცოდინებათ, რომ ძალიან მაღალი დონის ადამიანებთან, ლაქშერი დონის ადამიანებთან გაქვთ ურთიერთობები და ისინი სხვა თვალით შემოხედავენ. გამიგეთ? ასე რომ წესები არსად არ ირღვევა, შინაურთანაც და გარეულთანაც უნდა დავიცვათ ეს წესები შინაურებთან უფრო ძლიერად. დაიმახსოვრეთ, მეგობრებო, ხო? ну дроис დაგეგმარებასთან დაკავშირებით ჩვენ წინა ასე ტრენინგზეც ვილაპარაკეთ რომ დრო არის მნიშვნელოვანი რომ ვიცოდეთ სად გვაქვს თავისუფალი დრო კიდევ ერთხელ ვიმეორებ აი ეს ხრილი შეავსეთ მეგობრებო და თქვენ დაინახავთ რომ გაქვთ უამრავი დრო აი ამ უამრავი დროის გამოყენება Skyway-ის თემებთან დაკავშირებით და სააქციო პაკეტებთან ლაპარაკისთან დაკავშირებით ეკოლოგიასთან საუბართან დაკავშირებით და ასე შემდეგ მოგიტანთ უდიდეს შედეგებს თუ თქვენ აი ამ თქვენ თავისუფალ დროებს, აი ამ გრაფებში რომ დახჩათ წარიელი, გამოიყენებთ მაქსიმალურად და დაიწყებთ საუბარს ამ თემებზე მეგობრებთან, ახლობლებთან, ნაცნობებთან, შეხვედრებზე წახვალ თუ ინტერნეტში თუ ტელეფონზე. თუმცა ტელეფონზე პრეზენტაციები გამორიცხეთ. მე არ მითხოვს რომ ტელეფონზე პრეზენტაციები ჩავატაროთ.
თან ამას ყველაფერს ვიწერთ ყოველდღიურ რეულებში, იმიტომ რომ ერთი კვირა გაბიძდა, მე გვაუწყდება წინა კვირას ვიშველაპარაკეთ, აი ადამიანი შეიძლება იყოს მზადა, თქვენ გაქვთ დავიწყებული მეგობრებო, ხო? და ეს ყველაფერი თუ კი თქვენ ამას სისტემატურად გააკეთებთ და თუ ეს გრაფა, აი ეს ცარიელი უჯრები, საშუალებას გაძლევს, რომ ამ კვირაშიც გაქვთ თავისუფალი დრო, იმ კვირაშიც, იმ თვეშიც, იქითა თვეშიც და ასე შემდეგ, თქვენ ეს ყველაფერი შეგძლიათ ამოავსოთ ერთი და იგივე სკეთებით, მაგრამ სისტემატურად. და თუ თქვენ ამას სისტემატურად აკეთებთ, მეგობრებო, ხო, იუმორისტული სურათი დევს, მაგრამ ნამდვილად ასე არის. სისტემატური მუშაობა, ერთი და იგივე საქმის კეთება სისტემატურად ყოველთვის არის შედეგიანი. აი წეგანმე თქვენ გელაპარაკეთ დაბადება და გარემოცების შექმნაზე და აი აქ ზუსტად ის ლამაზი სურათია გამოხატული, თუ როგორი შეიძლება იყოს ლამაზ ფერებში ჩვენი ასე ვთქვათ გუნდის წევრები და არაჩვეულებრივი გუნდი გვეყოლება, ამას ქვია ჩემი ოცნების გუნდი და მე ვფიქრობ, რომ ადამიანს როცა მიზნებზე ელაპარაკები, რა ვიცი, ჩემს ცხოვრებაში ასე იყო ყოველთვის და რახამე ასეთი მიზანი მაქვს, ამიტომ გუნდის შექმნასთან დაკავშირებით ასე ვთქვათ, სერიოზულ შედეგებს ვღებულობ და მე მადლობელი ვარ ჩემი გუნდის იმ ადამიანების, რომლებიც ჩემ გუნდში არიან. მადლობელი ვარ ღმერთის, მადლობელი ვარ ამ ადამიანების, იმიტომ რომ მე პატივცემ მათ და მე ვიცი, რომ ძალიან ძლიერი გუნდი მყავს, ხო? და ასე ვთქვათ, აი ეს ურთიერთობები, ეს ყველაფერი რაც ამ გუნდს ახასიათებს, პირველ რიგში როცა მიზნებს ადამიანი ისახავს, თუ მან ეს ვერ გაიხსენა და ვერ მიხვდა, რას ნიშნავს გუნდის ყველა სპონსორმა, აუცილებლად უკარნახეთ. რომ გინდა თუ არა კითხვა დაუძი, თქვენ გინდათ რომ გყავდეთ თქვენი ოცნების გუნდი ადამიანების გარემოცვა, რომელთან ერთადაც ამ საქმეს გააკეთებთ. მერე იციან ხომ ასეთი პასუხი, მე ეგეთი არავინ არ ამყავს, ნუ აბავის უნდა უთხრა და ეგეთი არავინ არ ამყავს, ხო? და რომ არ ამყავს, სწორედ ამიტომ არის საჭირო რომ მე მოგეხმარები რომ შენ ესეთი გუნდი შეგაქმნევინო. და ეს ჩააწერინეთ მიზნებში, ადამიანს ჩააწერინეთ მიზნებში. ეს ამ მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო, დაფიქრდით ამ საკითხზე, რომ თქვენი გუნდი უნდა ყავდეთ. ხო? ტელეფონზე საუბარის ეტიკეტი და ასე შემდეგ მე ვთქვი, რომ ამას პრაქტიკაში გავაკეთებთ და ჩვენ დავიწყებთ პირველ სექტემბერიდან პრაქტიკაში შეხვედრებსაც. შეგვიძლია იქაც გავაკეთოთ, შეგვიძლია Zoom-შიც გავაკეთოთ, მთავარია დავგეგმოთ როდის გავაკეთოთ ეს, ხო? და ამას ჩვენ ამ ინტერაქტიულ სამუშაოს აუცილებლად ჩავატარებთ. და ისოდეთ ერთი რამ, როდესაც ადამიანს ეპადეჟებით, ის გეუბნებათ, კი თანახმავარ თუ არა, არ მაინტერესებს თუ მოვალ ან არ მოვალ, ან ვერ მოვალ, ან არ მწალი ან ასე შემდეგ, ყველა შემთხვევაში გაქვთ ერთი და იგივე პასუხი პოზიტიურ ნოტაზე, მადლობა სუხტით საუბრისთვის და საუბარი დამთავრდა ასე. არ არის პრობლემა, მე თქვენ შეგეხმიანებით. არავითარ შემთხვევაში არ გეტყვით ადამიანი რომ აღარ შემეხმიანო, თქვენ ხომ ნასულს ურეკავთ. ამიტომ ბოლო სიტყვა იყოს თქვენი. და ეუბნებით, რომ მე თქვენ კიდევ შეგეხმიანებით, არ არის პრობლემა, მოაგვარეთ თქვენი საკითხები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაღაც სხვადასხვა მიზეზებს თუ ასახელებენ და თქვენ კიდევ უტოვებთ სიტყვას, რომ თქვენ მაინც დარეკავთ. მაინც კი არა, კიდევ დარეკავთ. შეხმიანებით. რა, უცებად, როდესაც თავისუფალი დრო მექნება, დაგიკავშირდები. გამიგეთ, მან უნდა იცოდეს, რომ თქვენ ხართ დაკავებული და თავისუფალი დროის შემთხვევაში დარეკავთ მასთან მხოლოდ, რახა მან თქვა უარი. გამიგეთ, ამას ხაზი უნდა გაუსვათ, რომ თავისუფალ დროს გამორძებნი და დაგირეკავთ. და კი ბატონო, სხვა დროს იყოს და ასე შემდეგ, ხო? არავითარ შემთხვევაში უი ვაი არ დაიწყოთ, თუ მან გეთქათ უარი. დაპატიჟებასთან დაკავშირებით, ხო? და ხო, რა თქმა უნდა, ახალდილობიანად რომ უნდა დავიმშვიდობოთ, მადლობა რომ უნდა მოუხადოთ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ჩვენ ვიცით. წინა შეხვედრაზე ჩვენ იმაზე დაც ვილაპარაკეთ, რომ არის კატეგორია, რომელსაც ვერ საუბრებით მხოლოდ ელექტრონული ფოსტის წერილებით და არასხვანაირად ტელეფონზე ვერ ვისაუბრებით, არ ვისაუბრებით. და არიან ადამიანები, რომელსაც აი შეიძლება ძალიან დიდი ემოციებით ელაპარაკოთ ტელეფონზე, თუმცა პრეზენტაციას არ ვატარებთ ტელეფონზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრეზენტაციას ტელეფონზე არ ვატარებთ. სულ რომ 200 შეკითხვა დაგისვათ, ეუბნები სწორედ მაგითო შევხვდებით, რომ ჩვენ ამ თემაზე ვილაპარაკოთ. ეს არ არის სატელეფონო საუბარი. და ორი სიტყვით ამას ვერ აგეხსნი. ამიგეთ, აი ასეთი რაღაცა. ხო. ამიტომ ადამიანებს აუცილებლად უნდა დაუგდოთ ყური, რას ლაპარაკობენ. ძალიან ხშირად ემართებათ ხოლმე ესეთ ემოციურ სტრაფებს, ვინც არიან და ემოციურები. თვითონ საუბრობს, უყვება და არ უგდებს ყურს ის, რას ამბობს. აი თქვენი სტუმარი, რომელთანაც თქვენ დარეგეთ, ის რაღაცას მიხსნით და თქვენ ეს არ გესმით.
იმიტომ რომ არ უსმენს მომწველი, ის არის თავის სტიქიაში, ერთი სული აქვს, როდის განახორციელებს თავის დაბადებას, ზარს, თან თავარია თვითონ გამოვიდეს ორატორივით ლამაზი და კარგი და იმას არ უფიქრდება, ის ამ დროს რას ეუბნება? მეგობრებო, უნდა ვისწავლოთ მოსმენა. აუცილებლად უნდა ვისწავლოთ მოსმენა და ვაცადოთ ადამიანს საუბარი. თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი რაღაც. როდესაც იწყებს თქვენი სტუმარი საუბარს ტელეფონზე, თქვენ უნდა შეძლოთ მისი გაჩერება, თუ ის ძალიან ბევრს ლაპარაკობს და გადააჭარბა, ასე ვთქვათ, ყოველგვარ ზომას. 2-3 წუთზე მეტი არ უნდა გაგრძელდეს თქვენი საუბარი ტელეფონზე. როგორ საინტერესო თემაზეც არ უნდა გელაპარაკებოდეს, არავითარ შემთხვევაში არ შეხვიდეთ მასთან თემაში. ან თუ საოცრად რაღაცას გიყვებათ ისეც, რომ ამის შესახებ, რომ თქვენ მას არ მოუსმინოთ, ჩაგეთვლებათ, რომ დანაშაულს ჩადიხართ, უთხარეს, რომ ბოდიში კარებზე ზარია, მე თქვენ გადმოგირე, შენ გადმოგირეკა. ან მოიმიზეზეთ, რომ კარებზე ზარია, ან ტელეფონზე ზარი შემოდის, თქვენ ამ მომენტში შეგძლოთ გაუტყვიდოთ, მაგრამ ძალიან ეთიკურად ზრდილობენა და უნებით. ძალიან საინტერესოა ეგ თემა, მე ამის შესახებ კიდევ დაგირეკავთ და ვილაპარაკოთ. თქვენ აწყდინებთ საუბარს, თუ ხვდებით, რომ სხვანაირად არაფერი გამოდის და რაღაცა პერიოდის შემდეგ აწონ-დაწონით და შემდეგ დაურეკავთ. გასაგებია? და შეგიძლია იგივე თემა, რომელსაც გიყვება და ვერ დაასრულა და უნდა რომ ამილაპარაკოს 1 საათი, ამ თემასთან დაკავშირებით უთხრათ, რომ ისიც რა ჩვენ რო შეხვდებით, მე ვილაპარაკოთ. თუ კი შეხვდებით, მე შეხოთ, თუმცა შეგიძლიათ ასე ვთქვათ, რეგლამენტი დაუწესოთ რა წუთებში და რა დროში შეუძლია მამეს ისტორიები მოგიყვათ, რისი მოყოლა თუნდა და თავისი სურვილი ვერ განიხორციელა. გამიგეთ? მოკლედ ძალიან ბევრი არის მიზეზი, თუმცა მოსმენა არის ერთ-ერთი უპირველესი, რომ თქვენ გაიგოთ მისი мотиваცია. როცა ადამიანს არ უსმენ, შენ მისი мотиваცია არ იცი და დაბადებას არასწორი გამოგივად ტელეფონზე. გამიგეთ? ამიტომ მოსმენა არის აუცილებელი, მეგობრებო. როდესაც უკვე შეხვედრა შედგება, ეს შეხვედრა უნდა იყოს აუცილებლად საქმიანი, აი კომერციული საუბარი უნდა იყოს, იმიტომ რომ ის მიხვდეს, რომ თქვენ ამისთვის მოხვედით, ამ საქმისთვის მოხვედით, თქვენ ხართ დაკავებული და დღეს თუ თქვენთვის გამოვყავი 20 წუთი დრო, მხოლოდ საქმიანი იქნება. მე მეტი დრო არ მაქვს. აი მაგ საკითხებზე მე და შენ სადმე დავდებით ყავაზე და რა თქმა უნდა მომიყვები ყველაფერს. უბრალოდ ეხლა მე სხვა დრო არ მაქვს. ეხლა აი ამ საკითხზე შევხვდეთ და მოვათავოთ 15 წუთში, 20 წუთში. გასაგებია, ეს შეხვედრა აუცილებლად უნდა იყოს კომერციული ტიპის მოლაპარაკება. თუნდაც იმაზე მას მოეწონა ეს თუ არ მოეწონა, თუნდაც ეს იყოს, გამიგეთ? და რა თქმა უნდა, ამ შეხვედრებზე მივდივარ ძალიან სერიოზულ ფორმაში. უნდა ვიყოთ მკაცრად ჩაცმული, აუცილებლად. არ უნდა გვეცას გამომწვევი ფერები. თქვენი შეხვედრის სტუმარს არ უნდა უჩნდებოდეს თქვენს მიმართ ჩაცმაზე საუბრის სურვილი, ამ ფერებზე საუბრის, ან რაღაცა გიხდება, გამხდარი ხარ ან თუ კანი ხარ. მოკლედ უნდა გამოიყურებოდეთ სათანადოდ შესაფერისად თქვენი საქმიანობის და ჩვენი საქმიანობა სხვათა შორის მოითხოვს მკაცრ იმიჯს. აუცილებლად მოითხოვს მკაცრ იმიჯს. ეს არ უნდა იყოს ასე ვთქვათ ფერად-ფერადი ყვავილებით გამოწყობილი რაღაცა დასაცმელი, ნუ ქალბატონების შემთხვევაში მამაკაცებით. სეზონის და შესაფერისად კოსტუმი და ესეთი პერანგით, ასე ვთქვათ, ხო? ხო. ასე რომ ასე შემოგვიფასებო. ადამიანებთან საუბარი, ადამიანებთან ურთიერთობები შეიძლება თქვენი საუბარი, მე არ ვამბობ ხოლმე, რომ საუბარი წაგებულია და დამთავრდა მოლაპარაკება წაგე. არასოდეს არაფერი არ არის წაგებული. თუ ეს არის პირველი შეხვედრა ან მეორე შეხვედრა. ეს რომ იყოს მეათე შეხვედრა და მეათე შეხვედრასაც თვლი რომ არ ახარ წაგებული, ეს უკვე წაგებულია. მეათე ადამიანს აღარ უნდა შეხვდე, მაგრამ პირველი და მეორე შეხვედრაზე თუ თუნდაც პირდაპირი უარი მოდის, ჩათვალეთ, რომ ეს უარი არ არის. უბრალოდ ამ ადამიანმა გადაწყვეტილება ვერ მიიღო. ვერ მიიღო გადაწყვეტილება. თქვენ უნდა ისწავლოთ ადამიანებს დაეხმაროთ გადაწყვეტილების მიღებაში. სწორად ისწავლოთ ეს, როგორ უნდა მიაღებიოთ გადაწყვეტილება. იქნება უამრავი არგუმენტი საჭირო, რომ ვისაუბროთ. უნდა დავანახოთ, უნდა გავიგოთ რა პიროვნება, რა ხასიათის არის, რა ტიპს მიეკუთვნება. უკვე როდესაც ადამიანს მეორე პირველად შეხვდით, აი მეორე თუ ხვდები, აბსოლუტურად შესწავლილი უნდა გქონდეს ის როგორ ტიპაში, ვინ არის, როგორია, მოთამაშია თუ ჰუმანისტია თუ ვინ არის, ამის მიხედვით უნდა შეაფასო და აუცილებლად უნდა იცოდე მისი мотиваცია, რა мотиვი აქვს, რატომ უნდა შემოვიდეს, რატომ უნდა იყიდოს აქციები, რატო შეიძლება რომ იმუშაოს, რატო შეიძლება რომ ისწავლოს, რატო შეიძლება რომ იყოს ტრენინგებზე და თუ თქვენ მიხვდებით, საით იხრება ეს პიროვნება, იმას წითელი ხაზით ვისაუბრებ, წითელი ხაზი იქნება. თუ მას სწავლა უნდა, თუ მას განვითარება უნდა,
თუ მას შემოსავალი უნდა ეს კი წითელი ხაზი მიდის იმ თემაზე რა თემაც არის მისი мотиваცია რა არის წითელი ხაზი ასე მარტივად რო ვთქვათ თუნდაც აი მაგალითად პრეზენტაციას ატარებს ადამიანი და სათქმელი არის რაიმე პრომოუშენი თქვათ არის რაღაცა აქცია გამოცხადებული და მარტივად კი ახსენეთ ახლა ხო პრეზენტაციის პროცესში სამჯერ მინიმუმ უნდა გაჟღერდეს ამ აქციის შესახებ როდის დასაწყისში აუცილებლად, როდესაც უკვე ადამიანი გამოდის იწყებს პრეზენტაციას და ამბობს ამ სიახლის შესახებ, შუაში, სადღაც საუბარში აუცილებლად ისე რომ ისე უნდა იყოს, რომ გადასვლა გამოდიოდეს ძალიან ლამაზად იმ თემაზე, რაზედაც გინდა თქვენ ილაპარაკოთ და ბოლოში დასრულების წინ, სანამ დაემშვიდობებით აუდიტორიას, მანამდე უნდა იყოს კიდევ წითელი ხაზი გასმული იმ თემაზე, რაც არის წინ წამოსაწევი. ეს არის აუცილებელი პირობა. ზუსტად იგივეა, მეგობრებო, პირადად ჩატარებული შეხვედრის დროს. როდესაც ჩვენ ვიცით ვის ველაპარაკებით, რა ტიპის ადამიანია, რა კატეგორიაა, რა мотиваცია აქვს, ხო, რა არის მისი მოთხოვნები და საერთოდ ზოგადად უკვე შესწავლილი გაქვს პიროვნება, ხო? აი მას თქვათ აინტერესებს სწავლა. სწავლასთან დაკავშირებით, ტრენინგებთან დაკავშირებით, ყველა არგუმენტი, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ, დაწყებული თქვენ სად ისწავლეთ, როგორ ისწავლეთ, ვისგან ისწავლეთ, რა ტარდება კომპანიაში, ამპოჩი რა მიმდინარეობს, რას მიიღებს უფასოდ, რას მიიღებს ფასიანს. ეს აუცილებლად გაუშვით ხაზი. ჯერ ასახელებ ფასიან ტრენინგებს და მერე ასახელებ უფასოს. რას მიიღებ რა შემთხვევაში. და ასე ვთქვათ, აი აბსოლუტურად ყველანაირი არგუმენტი გაქვთ, რომ ადამიანი დაინტერესოთ, იმიტომ რომ მას უნდა სწავლა. თუ ამ ადამიანს აქვს თანხა, რომლითაც უნდა რომ ანაბარი გააკეთოს, ვთქვათ, და არ იცის რომ ბანკში შეიტანოს ანაბარი, ნუ ახლა მაგალითები მომყავს, ხო? და ასეთი სახით ჩვენ მისი ანაბარი გამოდის, რომ უნდა იყოს კონკრეტულად საინვესტიციო პაკეტში ჩადებული, კონკრეტულად რას მისცემს ეს ანაბარი? საინვესტიციო პაკეტში გადახდილი თანხა, როდის შეიძლება მისი გამოყენება, როდის რა პროცენტს აიღებს, როგორ შეიძლება რომ გადაიხადოს, რისკები სად არის, რამდენია ეს რისკი, არის თუ არა საერთოდ ეს რისკები, ხო? რა პერიოდის მერე მიიღებს მოგებას, თუ თქვა დივიდენდს არ უნდა რომ დაელოდოს, რა შემთხვევაში უნდა აიღოს ეს თანხა და გაანახდოს ფულზე და როგორ და ასე შემდეგ. ესე იგი, მისი ინტერესი იყო სულ შემოსავალი ფინანსები, ინვესტიციები, ანაბრები, ხო? მას ეს мотиваცია ჰქონდა, იმიტომ მოვიდა თქვენთან. აქვს ფული და ასე საწაიღოს. ესე იგი, სრაზე ვაკეთებთ აქცენტს, წითელი ხაზი. ჩვენი ჩატარებული შეხვედრის დროს ვატარებთ პრეზენტაციას, ტექნოლოგიების პრეზენტაციას ვატარებთ და წარმოვიდგინეთ თქვენ, რომ 40 წუთი ლაპარაკობთ მხოლოდ ტექნოლოგიებზე. ამ დროს ამ ადამიანს აინტერესებს ფინანსები. ჩავდე ფული და მე რა უნდა მოვიგო? როდის უნდა მოვიგო? რას მივიღებ? რა რისკები მაქვს? სულ არ აინტერესებს ის შენი ტექნოლოგიები. კი, გისმენს, იმიტომ რომ იმ ტექნოლოგიებში დებ თანხას. მაგრამ ის ვერ პოულობს არგუმენტს, მე რა უნდა ჩავდო და სად უნდა ჩავდო. ამ არგუმენტს ვერ პოულობს. გამიგეთ, როცა თქვენ სულ ტექნიკაზე და ტექნოლოგიებზე ლაპარაკობთ. მიხვდით. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ადამიანის мотиваცია. გამიგეთ? მოგზაურობა, მაგალითად არიან ადამიანები, რომ არ ძალიან გაჭირვებულია, აქვს რაღაცა ფინანსები, მაგრამ რაც აქვს, ისიც უნდა რომ თავისთავად მოახმაროს. აი მე მქონდა ეგეთი შემთხვევა, ადამიანს შევხვდი ამ საკითხთან დაკავშირებით და სულ ტრიალებდა რაზე, რომ მე ასაკში შევდივარ და უნდა ვიყო ლამაზი, რომ უნდა გავიკეთო ცხვირის ოპერაცია, რომ უნდა ვიყიდო ასეთი კოსმეტიკა, რომ ერთხელ წავის მე და უკვე გავახალგაზრდები და რაღაცა ძაფებინა გავიკეთო და ასე შემდეგ. ესე იგი, მე მივხვდი, რომ ამ ადამიანს, კაცო, იმის იქით, რომ ის უნდა გალამაზდეს და გაახალგაზრდეს, ამ წუთში სხვა мотиваცია არ აქვს. ახლა როგორია შენ ელაპარაკო ტრანსპორტზე, სიმებიან სტრუნინ ტექნოლოგიებზე და ეუბნები, რომ რა დროს ახალგაზრდობა, ახლა ადეთი შენ ეს ფული და ჩან ოჯახი არ ყავს, რომ თქვათ мотиваცია იყოს, რომ შვილებს შეუნახოს აქციები. აი როგორ გინდა ქალი, რომელიც ფიქრობს და ოცნებობს, რომ 50 წლის ქალი რო გახდეს უცე 30 წლის, ტრანსპორტის აქციებზე ელაპარაკო. ხო? აი, უნდა მოარგოთ. მე მოვარგე მას სწავლების პროცესში რამდენი ვიმოგზაურეთ. და რომ მოგზაურობა ახალგაზრდებს, რომ ნახეთ ევროპა, რომ წავედი მე თურქეთში რო გამაგზავნა კომპანიამ და რომ თურქეთში ბევრი რაღაც ნახე და მე რო იქ სხვანაირად გამოვიყურებოდი სურათები ვაჩვენე. რომ იქ ევროპაში ჩვენ რო სურათები ვარ გადაღებული, აბსოლუტურად სხვანაირად გამოვიყურებით. და როცა სახში ხარ და თუნდაც დადიხარ კოსმეტოლოგთან, მაინც სხვანაირად გამოიყურები. და მე მას დავუმტკიცე და ვაჩვენე, რომ გარემო, ბედნიერი დღეები, სიხარული, ხალისი, მოგზაურობა ბევრად უფრო ახალგაზრდებს, ვიდრე ის ძაფები, რომელსაც კანქვეში გაიკეთებდა ის და ღირდა რამდენად ძვირი. და შეიძლება გაუკეთო, რომ ის ფული, რაც იმაში უნდა დახარჯო, ამ ფულით რამდენს იკეთეს, მიიღებდა და პლუს კიდე პერსპექტივაში
არაჩვეულებრივი კოლექტივი, რომელიც კაიროთ კომიუნიტის აქვს და ყველა ტრენინგებზე როგორ ვიკრიბებოდით, ის ნახა ჩვენი ტრენინგები, როგორ ვიკრიბებოდით და როგორ ურთიერთობდით და უმეტესი ნაწილი ჩვენი პარტნიორებისა რომ მამაკაცია. და თანაც ძალიან საინტერესოები, ბიზნესმენები და მსხვილი ინვესტორები და ასე შემდეგ. და ის მიხვდა, რომ კანქვეშ ძაფების დაყენებაზე მეტი პრიორიტეტი იმ მოგზაურობას ჰქონდა. ცოტა პანდემიამ შეგვიშალა ხელი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კიდე აქვს იმედი, რომ ჩვენ წავალთ. კიდე ვიმოგზაურებთ, კიდე ვისწავლით და მივიღებთ აბაზანებს და ასე თქვა, საუნებში ვივლით ევროპაში და ასე შემდეგ. ძალიან მაღალი დონის სასტუმროებში ვიქნებით. და მან იცის, რომ ეს ჩვენ კომპანიაში არის. და ღირს აქ ფულის დახარჯვა. და რო გახდე ინვესტორი და პლუს კიდე ეს ინვესტიციები, რომ შენ კიდე უფრო მეტ ფულს მოგიტანს და შეგზე კოსმეტიკური ოქროზაფებიც გაიკეთო და პლუს მოგზაურობაც ასე თქვა ჭალებში შექჩეს. მიხვდით, ესე იგი არ არსებობს мотиваცია ადამიანის, რომელსაც ვერ მოარგებ ჩვენ პროექტს, მეგობრებო. ყველანაირად მოარგებ. თავარია შენ სწორად გაიგო რა უნდა ამ ადამიანს, სწორად მიუდგე, ძალიან მოკლედ და ლაკონურად გადასცე და თავი არ ატკივ ამ ინფორმაციებით და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კმაყოფილი უნდა დარჩნენ ადამიანები, რომელსაც ჩვენ ვესაუბრებით და ეს ყველა არის მე შედეგიანი, ასე ვთქვათ, შედეგიანი ურთიერთობებით მთავრდება და თუ კი მაგალითად ადამიანს აბსოლუტურად განყენებული мотиваცია აქვს, როგორც მე წეღან გითხარით, ძილამაზე ახალგაზრდობა და ასე შემდეგ და ტრანსპორტთან რაკავშირი არის კოსმეტიკა და ოქროძაფები, ხო? ნამდვილად არაფერ კავშირი არ არის, მაგრამ წარმოიდგინეთ რამხელა კავშირი ყოფილა. სწორედ ამ პროექტში ჩანს და აი ამ პროექტზე ოცნება, ვისაც შეუძლია და სიყვარული, ვისაც შეუძლია ამ პროექტის, ზუსტად აქ ჩანს ის მომავალი, რომელსაც ჩვენი ლამაზი მომავალი ქვია, მეგობრებო. და ნამდვილად ასე იქნება. მე ამაში ვარ დარწმუნებული და სწორედ ეს მახალისებს ამ კუთხით მინდა რომ ვიყო ამ პროექტში, უფრო მეტი გავაკეთო, უფრო აქტიურად ვიყო და უფრო მეტი პარტნიორი მოვიყვანო ამ პროექტში, რომ მიიცე ყველას ეს სიკეთე და ბედნიერება. აი მე დღეს დღევანდელი ტრენინგი მეგობრებო, ასეთი პოზიტიური ნოტით მინდა დავამთავრო, ისწავლეთ ოცნება. როდესაც ადამიანი არის მეოცნებე, როდესაც მას თავში ოცნებები შეერა და ზუსტად იცის, რომ ეს ოცნება არის მისი პირდაპირი მიზანი, ვისაც თქვენ ამაზე ელაპარაკებით, ის ადამიანები ეგრევე, ასე ვთქვათ, თქვენ მაგ ადამიანების თვალში უკვე ნდობით აღჭურვილი პირი ხართ და ეჭვიც არ ეპარება მას, რომ ეს განხორციელებადია. გამიგეთ? თქვენ თუ ეს შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, თუ თქვენ შეგიძლიათ იოცნებოთ, ესე იგი თქვენ შეგიძლიათ მიზანსაც მიაღწიოთ. და ეს მოლაპარაკებები ყველაფერი აი ასე მთავრდება, ჩემო ძვირფასებო. აი ესეთი, ასე ვთქვათ, სარფიანი მოლაპარაკები მთავრდება, ხელს ჩამოართმევთ ერთმანეთს და გააგრძელებთ ურთიერთობას და ყველაფერი ხვალდაზე კი იქნება ნამდვილად ისე, როგორც თქვენ ფიქრობთ. აი ეს თქვენი ოცნება უკვე თითქმის ახდენის სტადიაშია. და მინდა გისურვოთ, რომ თქვენ ეს შეძლოთ. გინდოდეთ შეძლოთ, მიაღწიოთ თქვენს მიზანს და ძალიან ბევრი გეხება საქმელი ახალი პარტნიორებში, რომლებიც ხვალ მოვლენ, ზეგ მოვლენ, ან რომლებიც ჯერ გზაში არიან და სულ არ არიან ჩვენი პარტნიორები, ისინი დაინახავენ, რომ თქვენ ეს ოცნებები აიხდინეთ და დაინახავენ თქვენ ბედნიერ სახეს. და ისინი მიხვდებიან, რომ აქ არის სიხარული და ბედნიერება და ნამდვილად გააკეთებენ არჩევანს ჩვენს კომპანიაზე და ჩვენს პროექტზე. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გილოცავთ დღევანდელ დღეს ძვირფას დღეს წმინდა მარიამის ფაროლობა არ მოხსნოდეთ და წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და მერთმა გაგახაროთ და გაგაძლიათ.